ხოთმივე სამოთ მარიამ ვაშაკიძე. გამარჯობა მარიამ. მარიამი დავინახე რამდენჯერმე კულისებში ჩაწერის დაწყებამდე თვალი მოყარი ზე ხუთოსანი 10-ოსანი მოსწავლესავით მეცადინეობდა და მეცადინეობდა. მეცადინეობდა და 60-და ჩაუბარებია თურმე სანამ შოუ დაიწყებოდა. აა იმას მეცადინეობთ, იმის კონსპექტები იყო. კი ბატონო. მზად ხარ, დარწმუნებული ვარ რომ მზად ხარ. ანიმატორიც არის და სტუდენტიც რა გინდა მშვენიერია. ანუ მუშაობ კიდევაც და სწავლობ ხო? კარგია. ეს მითუნა. ანუ ის გამოვიცანე უბრალოდ თქვი მე რომ გამოცდა საბარები. მართლა გამოცდა საბარები? არა. არა. ანუ მეცადინეობდა ამ რასაც ახლა წარმოგვიდგენ. იუმორს ეცადინეობდა. კი ბატონო, კი. მარე ონიკაბაძე უნდოდა მესამე წევრად, მაგრამ არ გამომართლა რა ვქნათ. ვახოთი არ გამომართლა ვიტო. არ ვარ უკმაყოფილო. არ ვარ უკმაყოფილო. ხო, მაგრამ არ ვიცინი ხო ხედავ. იქნებ მე კაკაცი. ნახოთ, რა სიძავს. აპლოდისმენტები მიუძღვნათ მარიამს, რომ გავამხნევოთ, რა თქმა უნდა. მე მექნება კითხვა, რას წარმოგვიდგენ დღეს? ხარტულებს. ხარტულები, მავთულები, ქართულები, ჩემი ხელით ჩართულები გამახსენდა ეს გამოთქმა. და მუსიკალურ ხუმრობებსაც. მუსიკალური ხუმრობები, კარგი. მუსიკალურით დაიწყებ? არ. ხარტულებით. ხარტულებით. დავიწყოთ. შეურიოთ. ყურადღებით, მეგობრებო, 3 2 1. რატომ სემეს ვახოსანაია ამას ჩვენთან შაბათის ნოდარში გაიგებთ? რატომ მარხის თავრობა კომენდაც ამას ჩვენთან შაბათის ნოდარში გაიგებთ? ვისე კუთრი სიგარეტების ბიზნესი და ვის ჯიბეში მიდის თელი ეს თანხა? ამას ვაფშე ვერ სად ვერ გაიგებთ? კაი. შაბათის ნოდარში გაიგებთ, კაი. გადავალ რუბრიკაზე რეგულაციები რომელიც სამივე ისინი ზეგობრო იმ დღეს ორ შაბათის ნოდარი ვნახე მე გავგიშტე კილოცა 150 ლარი შენია პირველივე სტუდი წარმატებული თან რაღაც ექსპრომტი იყო აქვე მოიფიქრა იმიტომ რომ არ იცოდა რომ ახო იქნებოდა ჟიური ხო და დაიწყო ახოზე პირველივე შაბათი აა მაგას მეცადინეობდი კილოცა მარიამ 150 ლარი გვაქვს წინ შეგვიძლია კიდევ ვითამაშოთ და მოვიგოთ 150 ლარი ან 100 ან 50. ნახოთ როგორ გავაცილებთ ჟურის წევრს. კარგით. დავიწყოთ. შესავლით. მეორე წუთი. კი ბატონო, შესავალი. რეგულაციები, რომელიც ქუთაისელ გოგოებს არ შეკვეხო. დანანანა 3 2 1. კომენდანტის საათი ქუთაისელ გოგოებმა საერთოდ ვერ გავიგეთ. ცხრის მერე მაინც არ გავდიოდით ქარეთ. არც ტაქსის რეგულაცია არ შეკვეხო. ქუთაისელი გოგოები წინ არ ჯდებით. პატიოსელ გოგოს რა უნდა წინ? მართალი ხარ? ქუთაისში თუ ნახეთ რომ ქალი ტაქსში წინზის, ის ტაქსისტია. სტადიონებზე დასწრება რო აგზალეს, ეს საერთოდ არ შეგვეხო. ტორპედოს თამაშებზე გოგონები კერა, თვითონ ტორპედოს ფეხბურთელები აღარ დადიან. არა და 9 საათის მერია ქუთაისში ლამაზი ბიჭი. ამ რეგულაციების გამო ხალხი ისეა დაშინებული, რომ 9 საათის მერე ტელევიზორში ქუჩის დღეებსაც აღარ უყურებენ. იმერეთში კომენდანტის დარღვევის გამო 2000 ლარი სახლთან უნდა გაჯარიმონ. იმერელი ქალები ისეთი არიან, პატრულს ეტყვიან: დედა ახლა რით იქცეთ პატივიო? მარტო ყვახჭირის მოსახლეობა დარჩა კმაყოფილი ამ რეგულაციებით. ჩვენ და რესტორნები 8 საათამდე მუშაობდა და ჯიგრები ხართ 1 საათით რო გადაგვიწიეთო. ამოიწურა მეორე წუთიც და შედეგი ესეთია. გვაქვს 100 ლარი, მოგება იმიტომ რომ გაიცნა ავტომ და გაიცნა ალეკომ, არ გაიცნა ვახომ. საერთო ჯამში გვაქვს მოგება 250 ლარი. ისე რაღაც თაფლივი დამედო და მიწოდება აქვს ხარმი ხო რაღაც იუმორის. განსხვავებული მიწოდება აქვს. კი. ან პირველ ტურში თანხა რაც მოიგო იმ ხუმრობით რომელიც აქ არ მოუტანია, მერე გაიგო რომ ახო იყო ჟიურიში და მერე დაწერა ის ხუმრობა და გაგვაცინა. ამიტომ შენ თანხა. კარგი გოგო. ეს გოგო ქუთაისელი ხო არაა შენ? აი, შემთხვევით, სულ შემთხვევით. მარია, ქუთაისელი არ არსებობს, ასე უნდა მიყას. ვეთამაშოთ ჟიურის მესამე წუთი. ვეთამაშოთ. რამდენს იგებს ახლა მარიამი? 50-50 ლარს მოიგებს თქვენგან თუ გასცემთ. ჯამში აქვს 250. 250. თუ დაამატებს 150, შესაბამისად მოიგებს 400 ლარს. 400 ლარს. თამაშობთ? თამაშობთ. აპლოდისმენტები. გველი წინ. შეთავაზ გავაკეთო. თამაშობთ, ყურადღებით მეგობრებო. მეშინი არ წააგო უბრალოდ და მე მუსიკალურებს რო ვერ მოვესწროთ რა. ნახოთ. არ მგონია. 3. შესავალი. შესავალი. რას ვიზამდი ბიჭი რომ ყოფილიყავ?
რას ვეზავდი ბიჭი რომ ყოფილიყავ 3-2-1 ქალთა უფლებებს დავითავდი და ვიქნებოდი პირველი ქალთა უფლებების დამცველი კაცი საქართველოში მეგობრებთან მივიდოდი და ძალიან ბევრ შევიგინებდი ისინიც ვერ მეტყოდნენ გოგოს გინება არ უხდებაო არასდროს ვიტყოდი კაცების სინსილა გაწყდათქო ლობჟანიძეზე კარგად ვითამაშებდი ფეხბურთს კაცი რა ვიყო რამე სამსახურს მოვკიდებდი ხელს და სიცილიფულიაში არ მოვიდოდი ბიჭი რა ვიყო მამაჩემის ოცრებას ავახდენდი კაცი რა ვიყო რა კაი ტრაკი ქონდა შემოსასვლელში გოგოს ბიჭი რა ვიყო ევროპაში მოუხევდი ბიჭი რა ვიყო რო არ მიცინით შენობის უკან დაგელაპარაკებოდით ბიჭი რა ვიყო არა არა ამას მე ვერ წავიკითხავ გადავედით მუსიკალურებსაც მორიდებული კაცის სიმღერა ღმერთო გადამირჩინე 1-2 სოფელი სიმღერა გაზის გასამართ სადგურზე მიფრინავს დრო მიფრინავს ჩემი დალონი მიფრინავ მე ამოიწურა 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 და და რა მოხდა ბატონო ვახტანგ? აა რა მოხდა და ესე მოხდა. მე არ ვიცი როგორ, მაგრამ ეს უნდა გადავწყვიტო. ესეთი გადაწყვეტილება უნდა მივიღო. ახო სანაიას უნდა ჩაუთვალო ღიმილი, იმიტომ რომ მთელი ამ ერთი წუთის მანძილზე არ ვიცი მე რა ეს რეაქციაში უნდა ჩაუთვალო, იმიტომ რომ ეს გაბადრული სახით გიყურებდა. მოწონდა, რაღაცა მოწონდა, რაღაცა მიმართულება. ასი ლარი! ხუმრობებს ხონდა ხუმრობების ფორმა და მეტყვი არ გავიცინე მაგრამ ის გადამირჩინე 1-2 სოფელი კი ბატონო ზახალისო იყო ნამდვილად გილოცავ მარიამ შენ ჯამში მოიგე 100 ლარი ამ წუთში რამდენი და ჯამში გაქვს 350 ლარი ოჰო გავაგზავნოთ აა დაფიქრდეთ ყოველ შემთხვევაში ეხლა თუ გიგაცინებ რომელიმე არის სადღა 1650 დარჩა კომედატი საათს თუ დაარღვევს განთ გააგზელე მაშინ გავრისკოთ აჰა ხო ნუ ეხლა რისკი უკვე ღირს მე მგონი იმიტომ რომ 150 ლარია ვინც არისკავს შამპანურს არ სვამსა მართალია დღეს ვერ დალია შამპანურ რო არ გვაქვს შენ თუ ახლა ამას იმიტომ რისკავ რომ შამპანური დავიო მაშინ რისკავ კი ბატონო მაგრამ თუ გავაცნობ არ წააგო მარიამ უბრალოდ არ წააგო აბა დაფიქრე გამიცინეთ არ წავაგებ კარგი გადაწყვეტილება მივიღოთ გავაგზელოთ გავაგზელოთ აპლოდისმენტები იმედია ჭრი. აგრძელებს მარიამი თამაშს და ნახოთ რას იზავს. 3-2-1. ლელა წორწუმია რეგულაციების დროს. ცხრამდე ქუჩას მივყვები. შემდეგი. როგორც მამოება თქვენს რომ გოგოებიო მოკლე კაბაზე 100 ლარი დაჯარიმდებიანო. ო და ამ 100 ლარს საპატრულოში კი არ ვიხდით. შესაწირში ვაგდებთ. მაგიტო ხარ შარულით? ხო. ჩემი შეყვარებული დანატოლოგია. გუში რომ ნახე ისე სიმპათიურად გამოიყურებოდა თვალი მომჭრა, ფუსადისტი. ვახო, ჟურნალისტიკა ისე ძალიან მარტივია. ცოტა ჭორი, ცოტა გრამატიკა. ხონის ზღვის დონიდან 400 მეტრზეა. ეს არის ერთადერთი წინადადება, სადაც ხონი და დონე ერთად არის ნახსენები. ჟიური სამივე წევრი იცინის. გილოცავ, გილოცავ ჩემო გამარო. ანუ რა მოხდა? რამდენი მოვიგეთ თუ იცი? 450 ლარი მოვიგეთ ერთდროულად. ანუ 350 ლარს დამატებული 450 ლარი 800 ლარი მეგობრებო. ჯამში. აი, ხედავ შეაგდე შვედეთის ორიანზე. ბელტი თვა. აი, ორი კუში იცი? აჰა. კი ბატონო. ო, მაგრამ ეხლა მაინც ხდება. ეხლა მეხუთე წუთი ძალიან საინტერესოა, 200 ლარი ჯდება. 200 ლარი ჯდება. ოჰო. ეხლა 600 ლარი შეიძლება ერთ დროულად. სამივე თუ გაგვაცინა, ავა 1400-ზე. 0-დან 1400 ლარამდე შანსი. ეგრეთ თეორიულად ბევრი რამე შეიძლება, მაგრამ პრაქტიკა ასე. რა გაკმანდ მომზადებული რა? დაახლოებით. ხარტულები რაღაცა. ანუ ხარტულებში მაინც და მაინც ვერ გაგვაცინა, რაღაცაში გაგვაცინა უფრო მეტად, აი ბოლოს ხონის ამბავზე. მაგრამ მე გირჩევ რა იყო თან. ეგ იყოს ხარ? ხო, ეგ არის ხარტულა. აბა ის წინას ხარტულა. ის იყო ხარტულა. ამას ხარტულა არ ცოდნი. ის იყო ხარტულა. ეგ გააქცევ ამას. რა, 0-დან 1600 ლარამდე გაქვს ყველანაირი შანსი. აი 0 ან 1600 და ნუ ცოტა თუ. არა 1600 რატო? 1400 უკაცრავად. აი ხონზე უკეთესი გაქვს რამე? საუკეთესოები დახარ ჯე? ხო, აი ეს ხონი რომ მოვარტყი ბოლოში. თუ ხარ, მე ურჩევდი რომ აიღოს დახარ 800 ლარი არ არის. სტუდენტის ხარ 800 ლარი, ცოტა ხო არა? თან ანიმატორისთვის. თან ანიმატორისთვის. მარტო სტუდენტისთვის
ბევრია 800. ანიმატორის სტუდენტი ცოტაა 800, რა ვქნათ? ხო, მაგრამ ანიმატორიც დაანები თავი. ანუ მაგრამ 4 წუთში 800 არის. სტუდენტი ანიმატორიც არის. 4 წუთში მოახერხე. არა, არა, კარგი თანხა მოიგე. ხო. ჩემი ასე. კი, ავიღებ, ავიღებ. ქუთაისში მიდი ხა? აი, მიულოცე. დავაღო ცეიფი და ავიღო. რაცა ცოტა. 800 ლარი. თქვენი ლაპარაკები ბევრი მაგრამ მე მომეწონა, მოდი, კაი, ჩამოგახსენე. ეს მომეწონა, ჩამოვალთვა საწორო. მომეწონა, იმიტომ რომ გოგონა არ გააკეთა აქცენტი კომედი ჯგუფის მსახიობების პაროდიებზე და მაგათი ოცაზების სიმატობა. კომპირებაზე, გამოდერება ხუმრობებზე იყო. დიოცა მარიამ დიდი მადლობა რომ გვესწრებ და რა თქმა უნდა დაიწყებული მიწევარი დოლარში კარგად მიდის. იმატო. და სხვადასხვა ჯიბეში გადავინაწილე, თანხა ყველადან ხო არა მოგაცილიან. პარტია ბოდის ვენდები და გავაცილოთ ვარიანტი, დიდი მადლობა რომ მოხვედი და ითამაშე, კარგად იყავით. ხაიში ვინ მოგიდეთ.